Kartveli pianistis metormete premia da metre Grand Prix ramdenime dghis in Valerian Shukashvili Germaniashi Baden-Württembergis saertashorso festivalis mtavari prizis mflobeli gakhda. Pianisti 2012 წლის საერთაშორისო კონკურსების საპატიო წევრადაც აირჩიეს. Valerian Shukashvili დღეს საღამოს გერმანიის საერთაშორისო ფესტივალიდან დაბრუნდა. Კონკურსზე, სადაც მსოფლიოს 14 ქვეყნის 67 მუსიკოსი მონაწილეობდა, ქართველმა პიანისტმა Grand Prix აიღო. საქართველო პირველად ღებულობდა მონაწილეობას და დღეიდან საქართველოს დროშა ყოველ შემდეგ კონკურს დაამშვენებს. ყოველ 9 Grand Prix აქვს, მაგრამ აი ეს Grand Prix ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. Baden-Württembergის საერთაშორისო მუსიკალური კონკურსი გერმანიაში ყოველწლიურად ტარდება. ფესტივალზე Valerian Shukashvili მსოფლიოს საუკეთესო პიანისტებთან ერთად წარდგა გამაყურებლის წინაშე. საერთაშორისო კონკურსი ძალზედ მნიშვნელოვანია და განსხვავდება ყველა სხვა არსებული კონკურსებისაგან იმით, რომ მასში მონაწილეობას იღებენ სხვადასხვა საერთაშორისო კონკურსების გამარჯვებულები, მხოლოდ პირველი პრემიების მფლობელები და შესაბამისად კონკურსის დონე ძალზედ მაღალია. ძალიან საპასუხისმგებლო, რადგანაც აი ინფარქტის მერე მე პირველად დავაკეთე ესეთი განაცხადი საერთაშორისო კონკურსზე და შემდგომში ეს კონცერტები, რომელიც მექნება სხვადასხვა ქვეყნებში, მე უნდა ვაჩვენო უკვე არა მარტო ჩემი თავი და არა მარტო საქართველოს, არამედ წარმოადგენო ეს კონკურსი, რომელიც მოვიდა. Pianisti ამბობს, რომ მისთვის არ არსებობს ადვილი კონკურსი. ის თითოეული კონცერტისთვის ბოლომდე იხარჯება, თუმცა დედას განსხვავებული ვაკოც ახსოვს. ხიარული იყო და სულ ისეთი განწყობა ჰქონდა, რომ სულ დაკრაუნდო და ნუ ცოტა გვაწვალა, რა თქმა უნდა, არ უნდა და მეცადინეობა, მაგრამ დაკრაუნდო და ჰოლანდია, ესპანეთი, პორტუგალია, იტალია, ლატვია, ისრაელი, იაპონია. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ქვეყნებისა, სადაც Valerian Shukashvili მასტერკლასებს ატარებს. Valerian Shukashvili აგვისტოში ნიუ-იორკის საერთაშორისო მუსიკალურ კონგრესზე მიემგზავრება, რის შემდეგაც მონაწილეობას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მუსიკალურ ფესტივალებსა და კონკურსებში მიიღებს.